Sabürtis. Cuprostan ჩვენს დაგულშემატკივარიც მეცელოდა, თუმცა მთავარი გამარჯობა და მოპოვებული სამი ქულა. Ალბათ ნახეთ საფრანგეთის და გიბრალტარის მატჩი. საფრანგეთის ნაკრებს კარგად არ უთამაშია, თუმცა გამარჯვებით ყველა ბედნიერია. Დაახლოებით 20 თვეა ოფიციალური თამაში არ წაგვიგია. ყოველთვის კარგად ვერ ითამაშებ, თუმცა როდესაც კარგ მატჩს არ ატარებ და ქულებს აგროვებ, კარგის ნიშანია. Მომეწონა ჩემი ფეხბურთელების ხასიათი ბოლო წუთებში. Არ დანებდნენ და სწორედ ამიტომ ვარ კმაყოფილების შედეგით. Picrop Cuiproși, გარკვეული ხარვეზი ისი იყო, რომ შემტევი ფეხბურთელები დაცვა საკმარისად არ ეხმარებოდნენ, რამაც ბალანსის დარღვევა გამოიწვია. Შემადგენლობა ძალიან შემტევი იყო, რამაც დაგვანახა, რომ ბალანსის დაცვა მნიშვნელოვანია. Ამას შევცვლით, რათა შოტლანდიასთან უფრო კომპაქტურად ვითამაშოთ. Შოტლანდიაში ყოველთვის განსაკუთრებული საფეხბურთო ატმოსფეროა. აქ ნაკრებთან ერთად და საკლუბო დონეზე მითამაშიე, თუმცა წარსულს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. Მეც და ჩემი მოთამაშეებიც მოუთმენლად ველით განსაკუთრებულ საფეხბურთო გარემოში თამაშს. ვიმედოვნებ, კარგი თამაში გამოვა, რომელშიც ორივე გუნდი კარგად ითამაშებს და გამარჯვება უკეთეს დარჩება. როდესაც ხუთგუნდიან ჯგუფში ჩასატარებელი 8 მატჩიდან საწყის 3 შეხვედრას მოიგებ, საკვალიფიკაციო ეტაპის წარმატებით დასრულების შანსი დიდია. Ულოცავ მეტოქეს ასეთ შედეგს. Ფიქრობ, ხვალინდელ შეხვედრაში შოტლანდიას უფრო დიდი წნეხის ქვეშ მოუწევს თამაში, რადგან საკუთარ კედლებში მათგან მხოლოდ მოგებას ელოდებიან. Ჩვენ კი ჩვენი საუკეთესო თამაში უნდა ვაჩვენოთ და წარმოვაჩინოთ ის დადებითი დინამიკა, რომელიც ბოლო პერიოდში გვაქვს. ნორვეგიასთან შეხვედრის ბოლო 10 წუთში გამოჩნდა რამდენად დიდი რესურსი აქვს შოტლანდიის ნაკრებს. ნორვეგიაში თამაში შემოტრიალება და გამარჯვების ბოლო წუთებზე მოპოვება ბევრს არ შეუძლია. Სწორედ ამიტომ მეტოქეს დიდ პატივს ვცემთ, თუმცა ახამდე ჩატარებული ყველა მატჩი უკვე წარსულია და ხვალ ვეცდებით, რომ საქართველოს ნაკრებისთვის ახალი ისტორია დავწეროთ. საქართველოს ნაკრებს დიდი რესურსი აქვს და ეს არაერთხელ გამოვლინდა. მყავს მოთამაშეები, რომლებსაც ნებისმიერი მეტოქის დამარცხება შეუძლიათ. ჩვენი მთავარი ამოცანა კონცენტრაციის, დისციპლინის შენარჩუნებაა. ფეხბურთელებს ვენდობი, ვიცი რომ ყოველთვის აქვთ მოტივაცია გახდნენ უკეთესები. გააცნონ თავი მთელ ევროპას. Მათ უყვართ საკუთარი ქვეყანა და ყოველთვის მაქსიმუმისურთ. Ბევრი ოცნება გვაქვს და იმედი მაქვს, რომ გლაზგო ერთ-ერთი ნაწილია იმ გზის, რომელიც ჩვენი ოცნებისკენ მიგვიყვანს. Ყველასთვის ნათელია, რომ ხუჩა კვარაცხელი საქართველოს ნაკრების სამყარო მოთამაშეა და ასე იქნება ყველა გუნდში, სადაც ის ითამაშებს. მას ძალიან მაღალი დონის სეზონი ჰქონდა, გამორჩეული მაღალი დონის მატჩებით. ასეთი სეზონის შემდეგ ივნისში ფეხბურთელებისთვის არ არის მარტივი სანაკრებო შეხვედრების ჩატარება. კვარაცხელია ერთ-ერთი გამორჩეულია ჩვენს გუნდში. Როდესაც ლიდერებზე ვსაუბრობთ, ხშირად ეს მხოლოდ შემტევებს ეხებათ, თუმცა ასევე მინდა გამოყოს სხვა პოზიციის ფეხბურთელები. ფეხბურთი გუნდური სპორტია, სადაც თავი გუნდური სულისკვეთება და დისციპლინაა. ხვალინდელ შეხვედრაში ფეხბურთელებისგან სწორედ ამას ველოდები. Ახალგაზრდა ფეხბურთელებს რაც შეეხება, თანდახან ფიქრობ, რომ მათ ჩემზე მეტი გამოცდილება აქვთ. არ ამგონია ხვალინდელი რაღაცა გარემომ დაწრკუნოს ეს ფეხბურთელები. Чем физику მდგომარეობას რაც შეეხება, რომ როგორც ხნობდი შარშან წინა 5 წლის წინ ისე უგზნობ თავს. შოტლანდია ძალიან ძლიერი ნაკრები არის. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენ სასიკეთოდ დამთავრდეს მატჩი და დანარჩეს უკვე ხანდახან დღე გვაჩვენებს.